უნდა როგორმე გამოიწვიონ პროვოკაციები. ნო, თან ადამიანებს ბატონო, მან თუ უბრალოდ ამომრჩევლები არიან. აი, და თუ გიყვანო? არა, ზოგადად. არა, მე თუ თქვენ დამეთ რა მელოდებით არეულობა. არა, აგერ აგერ გავარ და იქით მეორე მხარეს აგერ გავარ ესეთი 7 და ამას ესე თქო მოკრიმინალური ელემენტი ვიზახის ყვირის რომ უნდა როგორმე აი აქ დგომი შუდა დგომი ადამიანებმა გააგზინო. თუ თუ გნებავ გამოკავით მიგიყვანოთ. კი და აგერდა ამიტომ რატო რომ არა აი პოლიცია და აი ეს ასე მობილიზაცია ბუნებრივია რომ შეიძლება გაემეორე რომ ისე მეორე დიპლენ ორგანიზებული ჩამოვლა 30-დან და კაცმა დაიწყო დედა უბრიდან შემდეგ რა მე საბავშვო ბახში განთავსებული უბანზე თავარი ამიტომ იყო აი დაშინება და პირველ რიგში მოქალაქეების დაშინება რომ არ მოვიდნენ არჩევნებს ყველა მო გაბრაზებული და გაგზავნებული ხალხი მოდის აი ყველა მოდის.